საჩივრის წიგნი მომეცი ამ ხანაგო. რა გინდა საჩივრის წიგნი, ოქრო? და გუშინ თქვენთან კატლეტი ვჭამე. მე ფული დღესაც გინდა რომ მე იხადო. ეტე ვიხადო კი არა, ის არ გინდა. კატლეტი ვჭამე და მოვიძამლე. ოდა დღეს საჩივრის წიგნში უნდა ჩავდე, რომ მომხმარებელს დამპალ ხორცს აჭმევთ. შენ თუ ინტრიგანი არა ხარ. ჩვენ კატლეტში ხორცს რა უნდა? ბოდიში. აბა მარკოზა. ერთი ეს მითხარი, რა სიზამ ტყეში დათვი რო შეგვდეს? აქედან თუ იქიდან? შენ ეს რა მნიშვნელობა? იქიდან. თომს ვესვრი შეგაცო. რომელ თომს? სანადირო თომს, ტულკას. თოფი თუ არა გაქვს? ნაჯახს ჩავარტყამ შიგ თავში. ნაჯახი თუ არ გექნა? ნაჯახიც არა მაქვს. ფიტალზე წამოვაგე. ფიტალიც თუ არ დაგირჩა? მაშინ ხანჯალს შავცემ შიგ გულში. ხანჯალიც თუ სახლში დაგრჩა? ჰა, სახლში დამჩა. ჰა, არ წამამიღია. ჰა, არ წამამიღია. მაშინ გავიქცევი, აბა რა ვქნა. როგორ გაასწრო? ხეზე ავძვრები. ხე თუ არ არის ახლო-მახლო? რა დაიწყე ბიჭო, ხე რო არ არის. შენ არ იცი თუ არა არის ასეთი ტყეები, უხეო. გვერა, თქვენ ჩემი ნათესავები ხართ თუ დათვის, კაცო.